Sagam Shidobisa, Etersia, Sainformatio Gamusheba Kursori, Mevar Sandro Gujabidze, Treidan, All Sagamos Ruiz and Hevarzen, Mecre Talgis Kuntan Ertat, Mogatsudit Informatias, Kalakshida, Sakartvelos Region Epshi, Mimdinare Molenevishesaheb. Როგორ აღნიშნა 13 აგვისტო ფოთისა და ხობის ეპარქიის აღდგენის 20 წლის იუბილე. დეტალები სიუჟეტში. ფოთისა და ხობის ეპარქიის აღდგენის 20 წლის იუბილე სხვადასხვა ღონისძიებით აღინიშნა. 11 საათზე საკათედრო ტაძარში პარაკესი ჩატარდა, შემდეგ სამრეკლო დარბაზის გახსნა მოხდა, რომელსაც ადგილობრივი ბიუჯეტიდან 175,000 ლარი გამოიყო. ასევე ტაძრის ეზოში მოიწყო ფოტოგამოფენა ფოთის მუზეუმის მიერ. ძალიან დიდი სიხარულია ამ ეპარქიისთვის, ისინი მრევლისთვის, თვითონ ახალი ცხოვრებისათვის, რადგან ამდენი სტუმრის მოგზანება უკვე სიხარულის მომტანია, ამდენი მგზავრის მოგზანება დიდი კუთხებისა და ბალუსის მონასწავლებელია. ჩვენ ძალიან გჭირდება ერთობა და გჭირდება ის ენერგია, რომელიც უფრო დაგვაახლოებს ერთმანეთთან და უკეთესად გავუგებთ ერთმანეთს და თვალისწინებით ერთმანეთს. დღევანდელი დღე არის გახსენება და ერთგვარი შეჯამება იმ დიდი საქმიანობისა, რასაც ფოთისა და ხობის ეპარქია ამ 20 წლის მანძილზე ასრულებდა. მისი უშუალო ხელმძღვანელის, მეუფე გრიგოლის დიდი ძალისხმევითა და ვაზით. მე მინდა მას უსურვო ასეთი შემართებით გაეგრძელებინოს თავისი საქმიანობა, უსურვო მის მრევლს ასევე მასთან ერთად ეზიდოს ეს მძიმე ჯვარი და კიდევ მრავალი სასიკეთო საქმის ინიციატორი ხდება. ღონისძიებებს საქართველოს 60 ქულო ეკლესიის წმინდა სინოდის წევრები, ღვთელსახურები, ადგილობრივი ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ერალიში მინდა მიულოცო მეუფე გრიგოლს თავისი იუბილე. მიულოცო მინდა ჩვენ ქალაქს 20 წელი და რაც აღდგა ფაზისის ეპარქია და ეს მინდა მიულოცო. და ასევე მინდა თქვა, რომ ბევრი რამ გაკეთდა აი ამ 20 წლის განმავლობაში. პირველი უმთავრესი ალბათ არის ის, რომ ეს ტაძარი დაბრუნდა და ღვთაებრივია მართლაც ეს საქმე, იმიტომ რომ გვაქვს შესანიშნავი თეატრი დღეს ქალაქში და შესანიშნავი ტაძარი. მე პირადად სკოლა ისე დავამთავრე და ინსტიტუტი, რომ არ ვიცოდი, რომ აქ რომ არისო აქ ტაძარი თუ იყო. მე ჩვენ ისე ჩვენმა თაობამ ისე დავამთავრე სკოლა, რომ მეგონა თეატრი და ჩვენზე უბრალოდ მათაობას. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ყოფილი ტაძარი და მეუფეს თაოსნობით ჩვენ დავიწყეთ აღნიშნულთან დაკავშირებით მუშაობა. მე ბრძოლას არ დავარდები ამას და გაკეთდა ისე, როგორც მართლა ღვთის საქმე შეეფერება. დღეს გვაქვს შესანიშნავი თეატრი და შესანიშნავი ტაძარი. შემდეგ ღონისძიებამ ვალერიან გუნიას სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში გადაინაცვლა, სადაც თეატრის ფოიეში პროფესორ ვაჟაშუბეთიძის წიგნის ნიკო ნიკოლაძე კაცის სახელმწიფო პრეზენტაცია შედგა. თეატრის სცენაზე მსახიობებმა ეპარქიის ისტორია გააცოცხლეს, მაყურებლის წინაშე ადგილობრივი შემოქმედებითი ჯგუფებით წარსკნენ. მოწვეული ვიყავი ქალაქ ფოთში, ფოთის ეპარქიის 20 წლის თავისანი მეზღვლე ღონისძიებებზე, სადაც გაემართა ჩემი წიგნის ნიკო ნიკოლაძე კაცის სახელმწიფო პრეზენტაცია. ეს გახლავ წიგნი ისტორიულ პოლიტოლოგიური ანალიზი ნიკო ნიკოლაძის შემოქმედებისა და ცხოვრების. ეს არის პიროვნება, რომელმაც საქართველოსთვის უფრო მეტი გააკეთა, ვიდრე რომელმა ქართველმა 19-ე საუკუნეში. და შემელია სრული პასუხისმგებლობა თქვა. ნიკო ნიკოლაძე იყო არა მარტო დიდი თეორეტიკოსი, მეცნიერი მოღვაწე, არამედ დიდი პრაქტიკოსი. არჩილ ტორიზაძე მას უწოდა ადამიანი, რომელიც საქმეებისგან არ იღლება. ქალაქს მას ეპარქიის საიუბილეო თარიღი, მინდა მიულოცო მეუფეს, მინდა მიულოცო მრევლს და ყველა ფოთელს, რომ ასეთი მნიშვნელოვანი და ღირსშესანიშნავი დღეა დღეს და ღონისძიება თეატრში ტარდება. და რა ვიცი, უსურვებ ჩემს ქვეყანას გამთლიანებას, ჩემს ქალაქს აღმასრულებას და ღვთის წყალობას, რაც მთავარია. და ღონისძიება ფოთისა და ხობის ეპარქიისა და ადგილობრივი ხელისუფლების ერთობლივი ორგანიზებით ჩატარდა. ფოთის რკინიგზის სადგურს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები სტუმრობდნენ. რა თემაზე ისაუბრეს მათ, დეტალები ნახეთ კურსორში. უფროსი ფოთის მერს, ვიცემერს და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებს შეხვდა. მათ მგზავრთა გადაყვანის კუთხით არსებულ მდგომარეობაზე ისაუბრეს და თანამშრომლობის პერსპექტივები დასახეს. განსაკუთრებით აღინიშნა ის ფაქტი, რომ 1 აგვისტოდან ფოთი თბილისის მიმართულებით დამატებითი რეისი დაინიშნა. ფოთში
პირველი აგვისტოდან მოძრაობს დამატებით ერთი მატარებელი, რომელიც დილით გადის წლის 15 წუთზე, რაც დროებით შეჩერებული იყო. და ეს მატარებელი ივლისაც რეგულარულად ივლის ფოთის მიმართულებით. ფოთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ფოთელებისთვის, აი ამ მეორე, ასე ვთქვათ, მატარებლის დამატება და მინდა ისარგებლო შემთხვევით და მადლობა უთხრა საქართველოს რკინიგზის ხელმძღვანელობას აი ამ გადაწყვეტილების მიღებისათვის. შეგახსენებთ, რომ ახალი სამგზავრო მატარებელი ფოთიდან 9:15 წუთზე გადის და დედაქალაქში 2:10 წუთზეა. საქართველოს ახალ უნივერსიტეტში ჩატარდა სემინარი თემაზე: ადრექრისტიანული აზროვნება და მისი როლი ორგანიზებული რელიგიის ჩამოყალიბების პროცესში, რომელსაც გიორგი ხუროშვილი უძღვებოდა. საქართველოს ახალ უნივერსიტეტში მუდმივმოქმედი სემინარი თემაზე ადრექრისტიანული აზროვნება და მისი როლი ორგანიზებული რელიგიის ჩამოყალიბების პროცესში ჩატარდა. სემინარს უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი გიორგი ხუროშვილი უძღვებოდა. ღონისძიებას ფოთისა და ხობის მიტროპოლიტი მეუფე გრიგოლი და სასულიერო პირები ესწრებოდნენ. იმართება მორიგის ხდომა მუდმივმოქმედი სემინარისა, რომელიც ეძღვნება ქრისტიანობისა და თანამედროვეობის აქტუალურ საკითხებს. ამ სტუმის ფარგლებში დღეს ბატონ გიორგი ხუროშვილი, ჩვენი უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, წაიკითხავს მოხსენებას ადრექრისტიანული აზროვნებისა და მისი როლის შესახებ ორგანიზებული რელიგიის ჩამოყალიბების პროცესში. ეს მუდმივმოქმედი სემინარები განსაზღვრულია ფართო საზოგადოებისა და სასულიერო პირებისათვის. სემინარების პროცესში გვაქვს შესაძლებლობა აქტიური დისკუსიისა და იმ საკითხების განხილვისა და მიმოხილვისა, რაც აწუხებს ქრისტიანს თანამედროვეობაში და საერთოდ რაც დაკავშირებულია გლობალიზაციის ეპოქაში ქრისტიანობასთან. ჩემ დევანდელი მოხსენება ეხება ადრექრისტიანულ ფილოსოფიას, იმ თავან მნიშვნელოვან ფიგურებს, რომელიც გადამწყვეტი როლი შეასრულეს ადრექრისტიანული ფილოსოფიის განვითარებაში და ქრისტიანობის როგორც ორგანიზებული რელიგიის ჩამოყალიბების პროცესში. ამდენად დღეს საქართველოს ახალი საქართველოს უნივერსიტეტს აქვს შესაძლებლობა უმასპინძლოს ამ მნიშვნელოვან ლექციას და მოისმინოს გარკვეული თვალსაზრისით ახალი ხედვები იმის შესახებ, თუ როგორ განვითარდა ადრექრისტიანული ფილოსოფია. ეს ხმა აქედან წარმოდგა როგორც ისტორიული კონტექსტი, ისე ფილოსოფიურ-თეოლოგიური კონტექსტი. ამ სემინარის ფარგლებში მთელი წლის განმავლობაში სისტემატიურად ჩატარებული ხდება საინტერესო ლექციები, სემინარები, დისკუსიები. ამ ლექციებს ჩაატარებენ უნივერსიტეტის პროფესორები, აგრეთვე საინტერესო პირები, მოწვეული იქნებიან სხვა უნივერსიტეტის ცნობილი მეცნიერები, მეცნიერები უცხოეთიდან და აგრეთვე უცხოეთში მოღვაწე ქართველი მეცნიერები და ეს ლექციები იქნება უნებრივია ფართო სპექტრის ჩვენი დროის საჭირბოროტო და აქტუალური პრობლემების ირგვლივ. ესწრებოდნენ. საქართველოს ახალი უნივერსიტეტი აქტიურ მონაწილეებს შესაბამის სერტიფიკატებს გადასცემს. ფოთის ნანა ალექსანდრიას სახელობის საჭადრაკო სკოლაში დასრულდა საჭადრაკო ფესტივალი „ფოთის ზაფხული“. ტურნირი შვეიცარიული სისტემით 9 ტურად ჩატარდა. მასში მონაწილეობას 50-მდე მოჭადრაკე ღებულობდა. ფოთის ნანა ალექსანდრიას სახელობის საჭადრაკო სკოლამ „ფოთის ზაფხული“ 2016 ფესტივალს უმასპინძლა. ფესტივალის პროგრამით გამართა ღია 7 და 9 წლამდე ასაკობრივი ტურნირები. შედეგები ასე გადანაწილდა: ღია ტურნირში პირველი ადგილი დაიკავა ნიკა ღვამბერიამ, მეორე აკაკი ყალიჩავამ, მესამე კი გიორგი სიბაშვილმა, ხოლო გოგონათა შორის საუკეთესო შედეგი აჩვენა ანი ჭანტურიამ. 7 წლამდე ასაკობრივ ტურნირში პირველი ადგილი დაიკავა ალექსანდრე გარუჩავამ, მეორე ადგილი გიორგი გიორგაძემ, ხოლო მესამე ადგილი გიორგი კვარაცხელიამ. 9 წლამდე ასაკობრივ ტურნირში პირველ ადგილზე კახაბერ კიზირია, მეორეზე ლუკა ჯაბელია და მესამეზე მარიამ აბაკელია გავიდნენ. სრულდა ფოთის სამერი 2016, მონაწილეობას ვიღებდი ღია ტურნირში. ტურნირი შვეიცარიული სისტემით 9 ტურად ჩატარდა. ფესტივალიდან დავაგროვე 5 გოლად და გავედი გოგონებში პირველ ადგილზე. ჩატარდა 9 ტური, ავიღე 6.5 გოლა, გავედი მეორე ადგილზე და ძალიან კმაყოფილი ვარ. საერთაშორისო ტურნირზე ფოთის სამერი 2016, 9 შესაძლებლობიდან ავიღე 7.5 გოლა. შედეგით უკმაყოფილო ვარ, დავიკავე მესამე ადგილი, იმედი მაქვს შემდეგში უფრო უკეთეს შედეგს ავიღებ. ტურნირი ძალიან კარგად იყო ორგანიზებული, კმაყოფილი ვარ. საერთოდ როგორც ხდება ხოლმე ბატონ დავით კოდუას მიერ ჩატარებული ტურნირები ყოველთვის გამოირჩევა ორგანიზების კუთხით, საუკეთესო უმაღლეს დონეზე ატარებს ხოლმე ის ტურნირებს. პრიზიორებს თასები, მედლები და დიპლომები გადაეცათ.
Ახლაკი წარმოგინდგეთ ჩვენი პარტნიორი ტელევიზიების მომზადებულ სიუჟეტებს. საფეხბურთო კლუბი გორისდილა გაიყიდა. ამის შესახებ განცხადება მთავარმა მწვრთნელმა უჩა სოციაშვილმა დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე გააკეთა. სოციაშვილის თქმით, კლუბი ებრაელმა ინვესტორებმა შეიძინეს. საფეხბურთო კლუბი გორისდილა გაიყიდა. ამჯერად კლუბში საკუთარ ინვესტიციას ებრაელი ინვესტორები განახორციელებენ. აღნიშნული განცხადება გორისდილას მთავარ მწვრთნელმა უჩა სოციაშვილმა გამართულ პრესკონფერენციაზე გააკეთა. მისი განცხადებით, ინვესტორების მხრიდან კლუბში დიდი ინვესტიციების განხორციელება იგეგმება, მათ შორის საფეხბურთო ბაზის აშენებაც, რომელიც ევროპული სტანდარტების იქნება. კლუბს ამ ეტაპზე ორი ებრაელი ფეხბურთელი შეემატა. მოგეხსენებათ, რომ მოლაპარაკება მიმდინარეობს უკვე მესამე თვე არის ებრაელი ინვესტორებთან, რომ კლუბში უნდა შემოვიდნენ და მათ ინვესტიციები უნდა განახორციელონ. მე პირველ რიგში მინდა აღვნიშნო თვითონ ებრაელების მხრიდან ძალიან დიდი დაინტერესება, დიდი ინვესტიციების განხორციელება. ყველაზე მნიშვნელოვანი მათ გეგმებში რაც შედის, მე ვიტყოდი, ეს არის აქ კალაგორში ბაზის აშენება, რომელიც მოიცავს 40 საძინებელი უნდა იყოს, უნდა იყოს საუზი, უნდა იყოს კვების ბლოკი, უნდა იყოს სატრენაჟერო დარბაზი. მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება ევროპული სტანდარტების უმაღლესი ბაზა, რომელიც არა მარტო გორს მთლიან საქართველოს გამოადგება და წინსვლისთვის და განვითარებისთვის იქნება იდეალური. ბორჯომა 13 აგვისტოს ბორჯომ ქალაქობა იზეიმა. სადღესასწაულო ღონისძიებები მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. ჭიდაობა, მკლავჭიდი, ჭადრაკი, ნარდი, მშვილდოსნობა, ხრიდოლი, მძლეოსნობა. სპორტის ამ სახეობებში ერთმანეთს ადგილობრივი და ჩამოსული სპორტსმენები ეჯიბრებოდნენ. პარალელურად ჩეჯებში ჩართვის საშუალება მიეცათ მოყვარულებსაც. პირველად მონაწილეობ, ძალიან მიყვარს ნარდი, მით უმეტეს ბუნებაში, მით უმეტეს ჩემებთან. პარკში ძალიან კარგი ლამაზი გარემოა, ბედნიერი დღეა. ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს. ბედნიერი და მშვიდობიანი ბევრი ბორჯომობა ქონოდეს წინ. სასიამოვნოა დღეს ბორჯომობას ვზეიმობთ სტუმრებთან ერთად, სახალისოა და გვეცხოვროს მეურ საქართველოში. გამწენებული იყოს ჩვენი ბორჯომი. ეს ცხარი პრიზია და ამ ტატამზე ქართულ ჭიდაობაში გამარჯვებული საჩუქარია. სხვადასხვა წონით კატეგორიაში სპორტსმენები აქ ერთმანეთს ქვეყნის რამდენიმე მუნიციპალიტეტიდან ეჯიბრებიან. ტარდება ქართულ ჭიდაობაში, ასევე ტარდება ხრიდოლში და ასევე ტარდება კლავჭიჩში. სადაც იღებენ მონაწილეობას, რა თქმა უნდა, მსურველები, ასევე პროფესიონალებიც გამოდიან. გამოდიან ნაკრებია ჩამოსული მოჭიდავეები, მაგალითად და იღებენ მონაწილეობას ბორჯომელებთან და ახალციხელ მოჭიდავეებთან ერთად. ასევე კლავჭიჩში ტარდება სამწონ კატეგორიაში 70-დან 80 აბსოლუტური, სადაც ახალქალაქელი, ახალციხელი და ბორჯომელი კლავჭიდელები მიიღებენ მონაწილეობას. დღეს ვეკოსტავას ბაღში უძველესი ქართული საბრძოლო ხელოვნების დემონსტრირებაც მოხდა. ხრიდოლის ფედერაციის წარმომადგენლებმა, როგორც უფროსებმა, ასევე პატარა მონაწილეებმა მაყურებელს საინტერესო სანახაობა შესთავაზეს. ჩვენ უწევთ ამ კუთხეს ორგანიზებას, ეს არის ეროვნული თამაშების კუთხე. აქ გამართება 4 სახეობაში შეჯიბრი ბავშვებს შორის, ყმაწვილებს შორის. ერთი იქნება ფარიკაობაში, მეორე იქნება შუბოსნობაში, მესამე იქნება ჯოხის წყენებით ჩხუბში გამართება და მეოთხე წერტილი იქნება სიდბლში. აი ამ 4 სახეობაში გარდა ამისა მოეწყობა ხრიდოლის საჩვენებელი გამოსვლა. დღეს დაინტერესებული ადამიანები მიზანში სროლასაც შეეცადნენ. ამ კუთხეში ერთმანეთს მშვილდოსნობაში ეჯიბრებოდნენ. მე მივიღე სამცხე-ჯავახეთის პირველობაზე ჩემპიონატში მონაწილეობა მშვილდოსნობაში. ძალიან საინტერესო სპორტია და ვუსურებ ყველას ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ბორჯომ ქალაქობას, გულსაც ყველას. პარალელურად ღონისძიებების მსვლელობისას მიმდინარეობდა სპორტის სხვადასხვა სახეობაში მონაწილეების დაჯილდოებაც. მე ჩამოვედი საგარეჯოდან, სოფელი მზის გულიდან და მივიღე სპორტულ კროლში მონაწილეობა და გავიღე პირველი ადგილი და კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით. ბორჯომობა ამით არ დასრულებულა. სპორტული ღონისძიებების შემდეგ სამცხე-ჯავახეთის ფოლკლორული ფესტივალი გაიმართა. ეს იყო დღეს ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. კურსორი დღეს ამით დასრულებულია. მე ხვალ ამდე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისათვის, ნახვამდის.